გამარჯობათ, მე გახლავართ დავით ბერიძე. უკვე 27 წელია პიანოროველებს ვაწყობ, ვაწარმოებ მათ. გარედან ისევე შინა რესტავრირებას, მექანიზმის, დეკის. ისე რომ დაგვირეკეთ, კონსულტაციას უფასოდ გაგიწევთ, რაც შეეხება პიანოროველებს, მუშაობთ. მამადაშვილები კაი გამოცდილება მივაღებია ჩემ შვილებსაც, რომ შეგვიძლია თქვენ სრულიად მოგემსახუროთ რაიონებსაც, სხვადასხვა რეგიონებში, ქალაქებში, ჩამოვა ჩვენივე მანქანით. თბილისში რაწყობის ფასი გახლავთ 100-150 ლარი, რაიონებში შესაძლებელია თუ იქნებით 2, 3 ან 4, მაშინ 100-150 ლარი დარჩება პიანოს ხმის საწყობა. თუ ეხლა დანესტიანებული ან ჩინსგან შეჭმულებია, ეს ადგილზე შევხედათ და 2 კაპიკი დაიმატება, ბევრი არაფერია ჩემ გარგებო, ჩვენი მანქანით დავდივართ მამაშვილები, ბერიძეები გახლავათ. ისე რომ მოგემსახურებთ სრული პასუხებლობით. ყველაფერს ადგილზე განახებთ, ან აქამდე შეგვიძლია მობილურად გადაიღოთ, გამომიგზავნოთ რა მდგომარეობაში თქვენი პიანოები და დაახლოებით ფასები კითხათ. აი ახლა როგორც მე შემიძლია გადავიღო, აგრე განახოთ მექანიზმი, განახოთ დეკა რა მდგომარეობაში როიალია. ასე რომ რაიონებმა და ქალაქებო დაგვირეკეთ 571 51 23 51 571 51 23 51. მადლობა, კონსულტაციას უფასოდ გაგიწევთ.